მოგლეთ აი საინტერესო სიუჟეტი ვნახეთ. ახლა კი როგორც შეგპირდით, ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დავბრუნდით. ძალიან ლამაზ სტუმრებთან ერთად. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ დღეს 7 მარტია და არა 8 მარტი, კიდევ ერთხელ გილოცავთ ქალბატონებო ხვალინდელ დღეს და ამ თემასთან დაკავშირებით ულამაზესი ქალბატონები მოვიწვიეთ დღეს ჩვენთან ერთში. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან სხვადასხვა ასაკის ჩვენი ქართველი ტელეწამყვანები ლია მიქაძე, ეკატოგონიძე და ლიკა ქორკია. დილა მშვიდობის დიდი მადლობა. მოგესალმებით. გადმოვიტანეთ 8 მარტი დღეს ჩვენს სტუდიაში. კი, გადმოვიტანეთ. სხვა რა გზაკუ, სანამ შენ კითხავს და უსმენ პირველს, მე მანამდე ყვავილებით დავასაჩუქრებ ქალბატონებს. პირველ რიგში, რადგან 8 მარტი მოდის და ამ თემასთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, რომ ზოგადად ქალბატონებზე და მანდილოსნებზე ვისაუბროთ, საინტერესოა თვითონ 8 მარტი თქვენთვის რამდენად აქტუალურია, რამდენად ხშირად იღებთ ხოლმე მოლოცვებს. Ну, 8 მარტის პირველი მილოცვა და ყოველები უკვე მოვიდა ამას ოპერაში. ეს ლამაზი ყოველი. ფლაუერს იმ დაამზადა სპეციალურად თქვენთვის, ნამდვილად ძალიანაც დაიგულებია. აბაშიძის 46 ნომერში მდებარეობს ეს მაღაზია. პრინციპში სახლიდან გავუსვეღოთ ინტერნეტითაც შეგიძლია რომ შევხვდეთ. კი, ძალიან მარტივად. კონტროლშეკითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ როგორ აღნიშნავთ 8 მარტს? მე ძალიან სიამოვნებს, როცა მილოცავენ, ამიტომ მიხარია, რომ ხვალ 8 მარტია და სიამოვნებით მივიღებ ხვალაც მილოცავს. აი, მიუხედავად იმისა, რომ ქალთა დღე იყო და მამაკაცები ასე ვთქვათ, იხწოდნენ რომ ემუშავათ ამ დღეს, ჩვენ მაინც გვიწევდა ხოლმე მუშაობა, ისე რომ ჩვენთვის ეს ჩვეულებრივი დღე იყო ხოლმე. კი, მილოცვები იყო, მაგრამ ჩვენ საქმეს ვაკეთებდით. რიგითი სამუშაო დღე იყო. რასაკვირველია. როგორც ყველა დღესასწაული ტელევიზიაში ეს არის. ამ სფეროსთვის ბუნებრივია დამახასიათებელია. თქვენზე ჩემთვის უფრო გლობალური დღესასწაულია, იმიტომ რომ 8 მარტი დაკავშირებულია ქალთა სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ მიღწევებს, რაც მათ მიღწეს 1957 წელს და რისთვისაც ამდენი იბრძოლეს და ბოლოს 1910 წელს დადგინდა, რომ ქალთა საერთაშორისო დღე იყო 8 მარტი. თუმცა ჩემთვის ძირითადად 8 მარტი უფრო ქალების უფლებების დაცვას უკავშირდება, ვიდრე სიმბოლურად ყვავილების გადაცემას, იმიტომ რომ აქ ცოტა სხვა რაღაცები იგულისხმება. ანუ დღესასწაული. ხო, რა თქმა უნდა, რეალურად დროთა განმავლობაში სხვადასხვა უფლებები, ქალთა უფლებების დაცვის დღე და ჩემი აზრით, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში კარგი იქნება თუ სხვა კუთხით წარმართავთ ამ დღეს და მხოლოდ შემოვატანოთ. ეს თქვენთვის დღესასწაულია თუ გამარჯვება? ეს ჩვენთვის გამარჯვებაც არის იმ ქალბატონებთან დაკავშირებული დღესასწაული. რა თქმა უნდა, დღესასწაულიც არის და რასაკვირველია, დღესასწაულის დატვირთვასაც ატარებს. და ქალთა უფლებები ყველანაირად არის დაცული ჩვენთან? არ არის დაცული სამწუხარო და მაგას ვამბობ რომ ეს ქალბატონი გვიშველის და ქალბატონი ლაპარაკობს მაგრამ ნუ ამ დღეს რა თქმა უნდა აქვს თავისი ისტორიული მნიშვნელობა და ვერც ერთი 8 მარტი და ალბათ ვერც ბევრი ამ უფლებებს 9 და 10-ით რომ მივუმატოთ. კი, დონეზე ვერ დააყენებს ასე, თუმცა ახლა რადგან სადღესასწაულო განწყობა გვაქვს, მეც მახსენდება რომ ჩვენს ეთერშიც დილითაც არაერთხელ გადმოგვიტანია 8-7-ში ან 9-ში, როგორც პირველი შემთხვევაა კალენდრის მიხედვით, ასე რომ ძალიან სასიამოვნოა. 7 დაიწყო უკვე ჩვენთვის ასე სასიამოვნო და იმედია რომ ხვალინდელი დღეც იქნება სასიხარულო განწყობით. დარწმუნებული ვარ. Ну, майнц ყველა ქალისთვის ასეთვისე 8 მარტი ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა майнц ელოდება რაღაცას. ხო? საჩუქარს, რაღაც სიურპრიზს და ყურადღებას არ ვართ, მოდი ესე. ხო, არა. რა თქმა უნდა, და ეს აბსოლუტურად ნორმალურია, იმიტომ რომ საჩუქრებზე წელიწადის სხვა დღეებში არ ამბობს ალბათ, არც ერთი. მაგრამ არა, 8 მარტს იცით, რომ ანუ კონკრეტულად ისეთი დღეა, რომ რომ მამაკაცები ვალდებულნი არიან, რომ საჩუქარი. ხო, თებერვალში თუ არ გაჩუქა პარტნიორმა, რომ 8 მარტს მაინც გაჩუქა. აი, თქვენთვის პირადად ყველაზე ესეთი 8 მარტი რომელი ყოფილა დასამახსოვრებელი. ხო, ჩემ შემთხვევაში 8 მარტს თუ არ მაჩუქებს, კიდევ ერთი შანსი ექნება, ეს არის 16 მარტი ჩემი დაბადების დღე. დასამახსოვრებელი, განსაკუთრებული არაფერი მართალი გითხრათ, ერთადერთ ხელ მახსოვს სუპერმარკეტში შევედი და რძის პროდუქტზე ვადა ვიკითხე და გამყიდველმა მითხრა, შეურცხვათ ცხვირი ჩვენს მამაკაცებს, როგორ არ იცი დღეს რა რიცხვია 8 მარტი იყო. მაშინ სოციალურ ქსელი არ იყო ესეთი პოპულარული და ალბათ იმიტომ, თორემ ახლა ეს მილოცვა და ეს თბილი სიტყვების გაცვლა ძალიან მარტივია ინტერნეტით. ჩემ მეუღლე ამხრივ არის ყურადღებიანი, თუმცა არა ისე რომ არც ერთხელ არ გამორჩეს.
Чем чем тхваш им денет март и отхта бачунского канешек и давать хлаб нишна в символу лад милотсва, если кансак утребули рва март и армахсен деба, тумца, а если сайтер рва март и махсен деба холме, а вот из кансак утребит каргат, им тарам, а вот из им талевзе, что сайт смуша обди, ам тресас аут зален каргат путал ден дал батамито. Хо, ну а если тресас аули, а вот это рва март, гардаемся рва март и рва март это калта. Ну, джерверговор, который заим из дрету, гамарджо из дрету, брат, Мартла, ძალიან ბევრ ლამაზკალს კალორი ბედნიერება არ ქონია. Და აი თქვენთვის რაში გამოიხატებოდა ეგ? მათი არა კალორი ბედნიერება. Ну, ყოველ შემთხვევაში იგივე ოჯახი არ ჰქონდათ აწყობილი. Ან მარტო ზრდიდნენ თავიანთ შვილებს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ну, მაგრამ ალბათ ეს მაინც ამაზე არ არის კონკრეტულად დამოკიდებული. ყველა ადამიანს თავისი ბედისწერა აქვს, ამაშია საქმე და სამწუხაროდ ამ ლამაზმანებს მაინდამაინც კარგი ბედისწერა არ დაყოლიათ. Ხალბატონელი, არ შეგვიძლია რომ არ გითხოთ კუბელი, რა თქმა უნდა, ყველა მიცის ხო, ეს კითხვა ძალიან ხშირად ისმევა ალბათ და ეს ისტორია დღესაც საინტერესოა. Ის ყველა საინტერესებს, მაგრამ ეს თემა ჩემთვის დახურულია და არასოდეს ამ თემაზე არ ვლაპარაკობ. გასაგებია, მაშინ არ შევეპოთ. Ხა, ის ადამიანი მთელი მსოფლიო ლაპარაკობს კუბელი ხალბატონების სილამაზეზე, მაგრამ აღაფრთოვანა რეალურად ვიდა კასტრო ხალბატონი ლიას სილამაზე. ეს ფაქტი და აქ თავთავთ მეც უბრალოდ მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს, იმიტომ რომ კუბელი ვახსენე და გავჩვენე რა ზე იყოს საუბარი. შეიძლება ვერ მიხვდა. აი მაგალითად თქვენთვის რა არის დამახასიათებელი, რა ვიცი, ნიშანი ქალისა, რომელიც ხიბლავს მამაკაცს? Ну, рити хиблавен калеби кацებს. Ами არსებობს ესეთი კონკრეტული რეცეპტი. Гачния мамакац. Да гачния мамакацის განვითარების დონეს, гачния мамакацის ინტელექტს, ძალიან ბევრი რამე ძირთადად კაცია ხო დამოკიდებული როგორია, რითი ხიბლება, იმიტომ რომ ჩემი აზრით, ეხა მე რომ мамакаცი ვიყო ამ გადმოსახედიდან, მარტო ვიზუალური ეფექტით ალბათ ვერასდროს ვერ მოვიხიბლებოდი, იმიტომ რომ ვიზუალურ ეფექტს მხოლოდ ერთჯერადი ხიბლი აქვს, იმიტომ რომ თუ გამოსება ვიღაც უფრო ლამაზი, ესეც. Რა თქმა უნდა, და იმის იქით თუ არაფერი არ არის, უბრალოდ ესეთ ადამიანთან წყინდება ურთიერთობა, მაგრამ არიან ისეთი мамакаცები, ვისაც პრეტენზია არ აქვთ, იმიტომ მათი განვითარების დონე რაღაცას არ აღემატება და ისინი კმაყოფილები არიან მხოლოდ ვიზუალური ეფექტით. ამიტომ ინდივიდუალურია. ხო, ესე იგი ეს არის სამწუხაროდ ჩვენთან დონე განვითარების ძალიან დაბალია. ძალიან დაბალია, სამწუხაროდ. ქალებშიც და მამაკაცებშიც. დღეს გვაქვს ამის უფლება. კარგი, იბატონო. მოკლედ, ნუ სამივეს შეხება გაქვთ ტელევიზიასთან და თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ანუ ეკრანიდან შეყვარები ხართ ვინმეს და შესაბამისად მე რაღაცა მომუნდომებია თქვენთან ურთიერთობა, მოუწერია, შეკვედრიათ და ასე შემდეგ. თუ ყოფილა ესეთი ისტორია. Ну, в любом შემთხვევაში, машин ჩვენ ერთადერთი ტელევიზია იყო და ძალიან ბევრი წერილები მოდიოდნენ ხოლმე, კიდე კარგი რო იყო დაცვა და არ უშვებდნენ ხოლმე. ძალიან ბევრი იყო მსგავსი შემთხვევები. მოდიოდნენ და ცდილობდნენ რომ თქვენ ხო, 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 მაგრამ ვერ მოახერხა ვერამ. ვერა. თქვენ შემთხვევაში დაწუნებულები ვართ რომ აქაც ძალიან ბევრი შემთხვევა იქნება. ხო, ნუ ისე ყოველთვის ხდება, როდესაც მაყურებელს მოწონხარ და ვთქვათ, უნდა ამის გამოხატვა, მაგრამ ნუ ესე რომ გითხრა რაღაც გზები არსებობს, რომელთაც შეიძლება ძალიან მარტივად ეს მისი კომპლიმენტი, მისი ყურადღება, მისი კეთილგანწყობა შენს მიმართ ძალიან კარგად მიიღო და აქ დამთავრდეს აბსოლუტურად ყველაფერი, რადგან ამის დრო რეალურად არავის არ აქვს. Ну, ქართულ ქალებს უნდა შევეხოთ ყველა варіанტში, იმიტომ რომ ქართული ქალების გარშემო ვტრიალოთ ფაქტურად. აი, თქვენთვის ვინ არის ქართული ქალის ეტალონი? გამეჭirdება თქმა. ლიკა ქავჟარაძე არის ჩემთვის ერთ-ერთი შეუცვლელი სილამაზის ქალბატონი და
რაოდენ ბანალურად დასარონდა შეხერდეს მე ბანალური არის ხოლმე იმიტომ რომ ხშირად ვიმეორებთ და ვიმეორებთ იმიტომ რომ აზრი ემთხვევა და არ შეიძლება ეს სილამაზე ვერ დაინახო რაც შეეხება ზოგადად ლამაზ ქალებს და მათ ბედნიერებას ალბათ ლამაზი ქალები უბრალოდ გარკვეულ ყურადღებას იმსახურებენ და ხდება ამ ყურადღების ფოკუსირება მათზე შემდეგ უკვე საუბარი რამდენად ბედნიერები არიან ან როგორ წარიმართა მათი ცხოვრება თორემასზე დაყოფა ალბათ არ იქნება სწორი და რაღაცა ნიშნით მათი გამორჩევა რომ სილამაზე არ უდრის ბედნიერებას თავისთავად ეს არის ერთ-ერთი ხიბლიც და ტვირთიც ადამიანის რომელიც ღირსეულად უნდა ატაროს ასე რომ აი ამ კითხვებზე პასუხი ცოტა რთულია რაოდენ მარტივი და ესეთი კითხვებიც არ უნდა იყოს რაც მუდამ ისმება კი ბატონო რა სჭირდება ქალს ბედნიერებისთვის თქვენი აზრით მე მგონი ყველა ადამიანს აი ისევ მიჭერს ცალკე ქალებს და საუბარი სჭირდება თვით რეალიზება სჭირდება საკუთარი უნარების გამოვლენის საშუალება და შემდეგ მათი დაფასება სჭირდება ყურადღება და სიყვარული რადგან სიყვარულის ნაკლებობით ძალიან ბევრი პრობლემა იწყება ბავშვობიდან ზრდასრულობამდე და შემდეგაც კარგი გარდა მე მგონი ეხლა დადგა ყველაზე მარტივი შეკითხვის რო იმიტომ რომ ტექნიკურ მხარეს ეხება პირდაპირ სილამაზე ძალიან სამწუხაროდ და ჩვენ დასამწუხაროდ წარმავალიად ვერ ვიტყვით რომ თქვა პირიქით შეიძლება ის ნაოჭიც ძალიან ლამაზია როცა ხალხს ხასიათი აქვს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ყველაფერს იხდენს მაგრამ რეალურად აი თქვენ რას აკეთებთ იმისთვის რომ სულ ესეთი ლამაზები ხართ ფორმაში ხართ და როგორც ცდილობთ რომ შეინარჩუნოთ ეს სილამაზე და წლებმა ვერაფერი ვერ დააკლოს რამე რეცეპტები გაქვთ კონკრეტულ არა გენეტიკა ეს. გენეტიკა და შენი შინაგანი ბუნებიდან გამომდინარეა ეს ყველაფერი. არის ლამაზი ქალი, მაგრამ რო შეხედავ, ისეთი აურა აქვს, რომ უნდა მალე გაეცალო. არ გეცეს. და ეს ხასიათი წლებთან ერთად არ ისახება, ხო? და რაც მთავარია, რაც შინაგანად აქვს ადამიანს, წლებთან ერთად ეს სახეზე გადადის. და ძალიან ბევრი ქალია, რომელიც ახალგაზრდობაში სიმპათიურად გამოიყურებოდა წლოვანებაში, დროთა განმავლობაში, აისახება ხასიათი პირდაპირ გარეგნობაზე. თქვენ შემთხვევაში არის, აი როგორ ახერხებთ იმას, იმიტომ რომ ძალიან დაკავებულები ხართ, ძიმე გრაფიკი გაქვთ, მუშაობთ, ეკამ ახალი წიგნის პრეზენტაცია სულ ცოტა ხნის წინ ქონდა და ამდენ საქმესთან ერთად მაინც რომ სულ ესე გამოიყურებოდეთ. ცოტა რთულია. ალბათ პირიქით აი ეს საქმეები რაც ჩამოთვალეთ, რაც ზუსტად გაძლევს ემის საშუალებას და სტიმულს, რომ ეს შინაგანი სიხარული და ეიფორია თუნდაც რომელიც აი დაკავშირებული იყო მაგალითად ახალ წიგნთან. შემდეგ აისახოს გარეგნობაზე დადებითად, თუმცა ის უძილობა, სტრესი და იგივე დროის ვერგანაწილება, რა თქმა უნდა, ასევე ჩანს ხოლმე სახეზე და ქალები ამხრივ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შეგვიძლია მაკიაჟს მივმართოთ რაღაცა საშუალო ვარცხნილებები შევიცვალოთ და ასე შემდეგ. მახსოვს ტელევიზიაში რომ მუშაობდი, დილით რომ გრიმს გამიკეთებდნენ, მე ერთ სული მქონდა, როდის მოვიცილებდი მაკიაჟს და თუ იყო თათბირი დაგეგმილი, არ ვიშორებდი გრიმს, რადგან თათბირზე ხანდახან ისეთი წვავე შენიშნები ითქმებოდა ჩვენ მიმართულებით, რომ ის ემოცია, რომელიც არის, ფარავდა ძალიან კარგად, კი. კარგი, ნუ ბოლოს ეს კითხვა არ იქნება, მე უბრალოდ თქვენ გეტყვით, რომ თქვენ მაგალითად რას უსურვებდით ქალბატონებს, ქართულ ქალბატონებს, ესე გულსფელი სურვილები და რას ისურვებდით ზოგადად, რომ ხდებოდეს ამ ქვეყანაში, რომ ქალბატონებმა იგზნონ თავი კარგად, თუნდაც დაფასებულად და ასე შემდეგ. თავარია, რომ ადამიანი იყოს თავისი ბუნებით კეთილი, არა ბოროტი, არა ცდილობდეს, რომ ასე ვთქვათ, კრიტიკა კარგია ძალიან, მაგრამ უნდა იყოს ეს კრიტიკა ძალიან ტაქტიანი. კრიტიკა არ უნდა იყოს ლანძღვა. ლანძღვა გინება არ უნდა იყოს და ეს ძალიან ხშირია ჩვენ და საუბედურო ჩვენთან. და ერთ შური არ უნდა იყოს კიდევ. უნდა უყვარდეთ ერთმანეთის სხვანაირად კოლეგიალობა არ არსებობს. იმიტომ რომ როცა მუშაობ ამდენი წლები და ერთ ოჯახად ხარ შეკრული, არ შეიძლება რომ არა, არ შეიძლება ოჯახში ყველა ერთნაირი წევრი იყოს, არა? მაგრამ შეძლების დაგვარად ყველანაირად უნდა შეუწონ ხელი ერთმანეთს, რომ გული არ ატკინონ
ცუდი რაღაც არ თქვან ერთმანეთზე. არიჭორაონ, რა ძალიან დამახასიათებელია ეს. და ქალი აი ამ ფონზე ყოველთვის ბედნიერია ხოლმე. როცა მას არავინ აი ნემსებს არ ჩხლეთს ყველა ადგილას. ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის. გასაგებია. გასაგებია. მე ვუსურებ ამ სილაღეს რომ არ იყოს შეზღუდული, რომ თანამედროვე ენაზე რომ თქვათ მისი უფლებები იყოს დაცული და კონდეს საუკეთესო ნიადაგი იმისთვის, რომ გამოავლინოს საკუთარი განსაკუთრებული უნარები, რომლებიც შესაძლოა ის ოცნებები, რომლებიც ჰქონდა და შემდეგ მთელი დრო და ენერგია წაიღო ოჯახმა და შემდეგ. თანამედროვე ცხოვრებაში ბევრი საშუალებაა იმისთვის, რომ დრო სწორად გადაანაწილო და თქვათ ბავშვებთანაც იყოს დამხმარე, რომელიც არის სანდო, შესაძლოა ბებიები იმდენად აღარ არიან ჩართულები აღზრდაში, მაგრამ ნუ ასეც ნუვიტყვით. ერთი სიტყვით მინდა, რომ ქალებმა, ისევ როგორც ყველა ადამიანმა, იპოვოს თავისი საქმე და იყოს ბედნიერი არა მხოლოდ განვითარდნენ და არ იყოს პარტნიორით, მეუღლით და ასე შემდეგ, არამედ იმ საქმითაც, რომელიც ყველამ უნდა ვაკეთოთ. ლიკა, მე უსურვებ ბედნიერებას, იმიტომ რომ ბედნიერება იმდენად ბევრი ნაწილისგან და ნაწილაკისგან შედგება და რაღაც მოლეკულებისგან და ერთი დიდი სტრუქტურა იქნება, რომ რეალურად, როდესაც ჩვენ ბედნიერი ხარ და ამ ბედნიერების 80% მაინც, ან თუნდაც 60% მაინც გაქვს განცდილი, უკვე შეგიძლია ჩათვალო, რომ კარგად იცხოვრე. იმიტომ რომ ნუ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ისეთი ცუდი რაღაც ხდება, რაც გარდაუვალია, ყველა ცხოვრებაში მოხდება ესეთი რაღაცები, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ცხოვრება გავიხალისოთ, იმიტომ რომ ხანმოკლეა და არ ვიცით ხვალ როგორი დღე გვექნება, ამიტომ ყველას გისურვებთ ბედნიერებას და გიუოცოთ კიდევ ერთხელ ქალთა დღეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე ქალების სახელით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ესეთი ლამაზი დილა ქონდა დღეს ჩვენს მაყურებელს. ჩვენ საუკეთესო სურვილებით ვიმსჯავრდებით ნამდვილად და რეკლამაზე უნდა გავიდეთ. რეკლამის შემდეგ საჩუქრები, რა თქმა უნდა, გრძელდება, იმიტომ რომ ამარტივდება წინ უნდა იაქტიუროთ დარეკოთ ნომერზე 2 55 80 80 და ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით.